დილამშვიდობის, ჰაი, მოგესალმება თქვენი დოდონა, მზისხი, საყარი მზე. ქოლგა სახლში დამრჩა და ვიმედოვნებ, რომ კუკის პირველი წვიმა არ იქნება. არა, ამინდია ისეთი იქნება. ეს რა დამემართა ხალხი როგორ დამავიწყდა, არ ვიცი. ხო და მზად ვარ, რომ დავსვებდე, სხვა გზა არ არის. წავედით სამსახურში და ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. სწორად წამიშვიდე. აქეთ? ჰაი, მოგესალმებით მეგობრებო. მოვიდა თქვენი, რა ვიცი, რაღაცის ხივი, იმიტომ რომ არც მზია, არც ხასიათი მაქვს ახლა მზის, მაგრამ მე რა მეტყობა ხოლმე ზოგადად. მოვიდა მოკლედ თქვენი მზის ხივი, ხო და გატანთ ჩემს პოზიტივს, გადასარევ ხასიათზე ვარ. წვიმას გადავრჩი, რომ წვიმაში არ მოვყევი, რაც იმას ნიშნავს, რომ თავს გრძნობ ძალიან კარგად. როგორ ახართ? ხო ხართ ყველა კარგად. მოდი დავლიოთ ყავა თქვენ, მე სანამ აქ მოვედი ყავამდე, გენაცვალე სახლი მივალაგე, ბავშვმა სამხარი მიირთვა და რა ვიცი კიდე, სადილიც დავადგი, ხორცხარშავ რაღაცა მინდა გავაკეთო, ჯერ კი არ ვიცი რა მინდა, მაგრამ რაღაც მინდა, რომ იმას ავქნა, რა ქვია, გავაკეთო. ზუსტად ვერ ჩამოვყალიბდი ოღონდ. ნუ ალბათ სულს გავაკეთე. თქვენ რა შვებით? მარიკო, ხო არ დაგავიწყდა, რომ გადმოვარდი დედა მაგიდიდან, კიდე უნდა გადმოვარდე? აბრძანდი თუ შეიძლება დივანზე. მე უნდა გამიხეთქო გული რა. რა არის ეს ტურტურა, რაღაცა ტკბილი რომ მომიდუღებია და არაფრის გემო. თავიდან ხარ მოვადო. მე ნამიტანი კაკადუს გო. ძალიან დიდი. აი, პატივცემისგან უკვე აღარ ვიცი როგორ მოვიხადო, მადლობა. როგორც გინდათ. შენ თავი მიყიდე შვილო და რა ფერს მიყიდეს ერთ მაინტერესებს ზოგი და იმიყიდე რა გვეშავი. ხო და მოკლედ მოვკუსკუსდით სახლში, ისე რომ წვიმამ არ მოგვისწრო, ოდნავ წინს კლავდა, მაგრამ ოდნავს მინდა ეწევს რო არ დავსვოდეთ. თუ ქოლგა მაქვს ხოლმე არ ვდარდობ, მაგრამ ქოლგა გამახსენდა მეტროსთან რომ ვიყავი უკვე. ქოლგა მერე გეცገብთ ამ ყავის დარბაზს მახაჯობი არ გავლიო ესეთი. გოგო გათხოვებ რა. არაფერს თქვენი გემონა. დედი, მე გათხოვებ ქოლგასთან. აიღე. მადლობა დედა. აკვირდებით ხო ყველა ყავის მოდუღებით ეს უკმაყოფილო ვარ. აი მე ხო ბევრჯერ ვსვამ დღეში და აი ერთხელ მაინც უკმაყოფილო ვარ რა სრულად რომ მოთვალოთ და ეს თმა რა ვერ გავიკეთე. საერთოდ დღეს მითხრეს რომ რაღაცა უკიდე ხوار შეთხელდიო და ძალიან გამიხარდა. რეალურად კილოგრამები არ დამიკლია, რაც მქონდა კლება ეგ მაქვს. უბრალოდ არასწორი ის რომ მქონდა რაღაცა არეულობა წინა პერიოდებში და ეხლა დავასტაბილურე. უკვე სხვანაირად შეემჩნა ალბათ ვიზუალს რა. ხან რო ხარ, ხან არ ხარ, ეგრე არ არის. ანუ ჯერ წყუნა არა გაქვს ჩამოსული იმამდე, სადაბდეს მე მინდა. ხო იცით 500 გრამის რომ მოიმატო, ალბათ ეგრევე ფორმებზე გემჩნევა და მიხარია რომ რაღაცა შეთხელებული მოგეჩვენეთ. მადლობა ყველას. აი მე შილაკი უნდა გავიკეთო. იდეები მაქვს. ჩემთვის ყველაზე კლასიკური და ყველაზე კარგი არის კლასიკური ფრენჩი, ანუ ყველაზე მეტად რაც მომწონს საერთოდ, რაც კი არსებობს ლაქებს შორის არის აი ეს. მაგრამ მომწონს კიდევ ერთი ადრე მინდოდა გამიკეთებინე, რატო არ გავიკეთე, არ ვიცი. მაგრამ ვნახოთ თუ არ დამეზარა გავიკეთებ. გადმოვიფიქრე, ანუ ასევე
მინდა თუ ეგ არ გავიკეთე ისე ფრენჩი გავიკეთო, მაგრამ ასეთით არა, სხვა ფერით. ან უბრალოდ რამე ლაქი ავარჩიო, წითელი არ მინდა. არადა ლამაზი იქნება, რა თქმა უნდა, მაგრამ არ მინდა. ვფიქრობ, რომ ფრენჩი მეტად უხდება ხოლმე ჩემს თითებს, ვიდრე ნებისმიერი სხვა. აი ნებისმიერს რო ვისვამ, ესე მგონიათ, ესე ვფიქრობ. ნახოთ მოკლედ, ვარჩევ. ცოტა ხანში გავიკეთებ ალბათ, ჯერ არა, რამდენიმე დღეში ალბათ, 1-4 დღეში. მიშველი. რატო არ მიხვიტავ? გაგიხვიტავდე. სადე? შალონში თუ სალონში? შალონში. სულაპარაკობთ. შალონში. ვაიმე, კარგი ჩემო ისიც. შალონში. კარგი. შალონში. მოდი მოუყევი ერთი როგორ გადმოვარდი შენ მაგიდიდან, მოდი. ეს რატო გაქვს ჩაყოლებული და აქ რატო გილაგია ისინი, რა ქვია, კოლგოტის თავები, მოდი გაგისწავლოს დედიკო. მოდი დედიკო, ისიკო. დე, შენ მოუყევი ახლა, როგორ მიესალმეთ საყვარელო? გამარჯობა. შენ დედიკო ერთი მოუყევი ჩემო სიცოცხლე, როგორ ეხა მეცინება, მაგრამ რა მაცინება, ხო ჭკვიდა ვიყავი გადასული. აქედან მოუყევი. დედი ჩემო სიცოცხლე, როგორ გადმოვარდი დე მაგიდიდან? ჩემ პასტივი გადმოვარდა, მე გადმოვარ. რა გადმოვარდა? ტელეფონის შტატივი. შტატივი. ჩემო სიცოცხლე. დედიკო, ტელეფონის შტატივი გადმოვარდა და მე შენ გადმოყევი, რომ აგეხო დედიკო და ვერ მოკიდე ხელი? აბა როგორ გადმოვარდი, მომიყევიდე? შტატვის ტელეფონი გადმოვარდა, მე გადმოვარდი. რა დაარტყიდე? შუბლი. აი აქეთ ამხარეს. მიშველეთ. და აქ. რამდენი იტირე ხო დედიკო? აბა მათ ჩვენედე შუბლი კიდე ხომ არ გაქვს სილურჯე. მომაბრუნე დედიკო, არა დე. დედი, შენ პირდაპირ ასე დაეცი? მარიკო, შემომხედე ერთი წუთი რას გეკითხები დედა. ასე დაეცი თუ ასე დაეცი გვერდული? ასე. და ეს ამიტო დაარტყი გვერდით? ხა. ბევრი იტირე დე. მოგეწონა დედიკო, მაგრამ მაწვი სუპი გაგიკეთა დე? წადი დედიკო. ნელა. ნუ დარბი ხარ შულო მაკაკასავით. არის ეს. ხო და ასე გოგოებო. რამდენი ხანია ახლა ვფიქრობდი არ გამომიცხია კექსი. ანუ რამდენი ხანია გეტყვით? 2 თვე. სუსტად. ოდნავ მეტი. ოდნავ. ხო და ეს კექსის ფორმები და რა აყიდულობდი და ყიდულობდი ლაგიათ სუვენირად. რაღაცა ხასიათი მაგის კექსის ხასიათი არა ვარ. ხო რაღაც ხასიათი, აი კექსის ხასიათი არა ვარ რა. არა და მამა ჩემიც გადასარევად მიირთმევს კექსს. ყობაც აი განსაკუთრებით დილაობით ყავასთან. ძალიან კარგად მიირთმევს. ხო და აიმე, არ ვიცი ხალხო რა დაემართა აი ამ კონკრეტულ ჭიქას, ეხა დავაკვირდი. ყობა იცახს მომკვდება ეს ჭიქაო. ეთყობა ჩავახეთქე იმაში, ჯარაში თუ რა ვქენი. არ იყო ესე ძალიან გადატეხილი და ვერ ვხვდები. ისე კი არა ხო რა, გაგიჭრას ან რაღაცა, მაგრამ დაზიანდა რა ხო და მე ცოტა ის რა ქვია მოწიწებები არა. ხო და ხო და მშვიდ ეთყობა გადაყვა ეს შენი მოკეთ გრილში ვეღარ ვაკეთებ გოგოებო. ვეღარაფერს გრილი გამიტყდა. გრილი კი არ გამიტყდა. ხო პრინციპში გრილი გამიტყდა. უკან მხარე აქვს გრილს რაღაც ესე გამოწეული. ისვანათებდა მან კოჟინაჩხარი შენი. ხო, ერთი წუთი საუბრობდე. და გოგოებო რა ვქენი იცით თავი რომ მივარტყი კარადას.
მეცინება. ორი საქმე გავაფუჭე, ან ჯერ ხოლმე თავი გავიტეხე და მერე მეორეც მე რო დავეჯახე ამ გრილს ძირსიდო გრილი ეთყობა რომ მიერტყა ამ კედელზე ის გაწეული იყო ფუხ ჩამოტყდა. მეთქი ვიფიქრე მოდი რა არა უშავს მოვთხარი. რომ ჩავრთე მერე რა თქმა უნდა კაც ყველაფერი გააკეთა შეწვა იდეალურად ყველაფერი უბრალოდ ეს ცირკულაციის ის რაღაცა ბული და რაღაცები ცოტა ჭარბი რაოდენობით გამოვიდა იქიდან ვიდრე მანამდე გამოდიოდა. მანამდე საერთოდ ბული არ გამოდიოდა. სპეციფიური სუნი ოდნავ რა თქმა უნდა ყველა გრილის ჩართვის დროს არის სახლში როცა რამე მზადდება. მაგრამ ამ შემთხვევაში ამან ცოტა ბოლიც გამოიტანა. ხო და მოკლედ ველოდები კობამ უნდა მოიტანოს. წებო რავი როდის მომიტანს გონზე არ ვარ. თქმა უნდა ჩვეული წებო არაო, რაღაცა სხვა წებო თქვა, არ ვიცი რაღაცა თქვა. ეგ ჭირდებაო რომ დაწებდესო. მე რა თმინდა ხალხო ტექნიკა. მე ტაფაც არ მჭირდება დაჟე. ძალიან ის ვარ რა ქვია, მავნებელი და მაგაში მამას ვკავარ სხვათა შორის. ვის თაფების დღეა დედა? ჩემი. ვაიმე გილოცავ, ჩემო სიცოცხლე და შენ რო 10 ივნის გაქვს? მაშინ იყო 10 ივნის. 10 ივნის მოგილოცავ, კარგიდე? კარგი. ეხა უყურე ცაცის. მაშინ ცაცის. სად ხარდე? აი, ნელა. ხალხო, შპაკაჩი ისე ჯდება, გაგიშტებით. ეს სტანვაჯისზე უნდა მივიყვანო აუცილებლად. აშკარად აქვს მონაცემები. ბავშვს აქ მოკალი თუ გინდა. მაშინ ხედავ. მოდი თან ცოტა ჭურჭელიც ამოვეცხოთ. ვაი მომკლავ თეთრმა მაისურმა კაცო. რო ჩანს ნერვები მეშლება. ცოტა დავრეცხოთ ჭურჭელი. თან ცოტა ვისაუბროთ. ეხლა ძალიან ახლოს კი ვარ მოწეული, მაგრამ ასე რომ ვისაუბრო სხვანაირად ვერ დგამ რაღაცები მილაკი აქვს და თან ცოტა ვიჭორავთ. მეცინება ხოლმე ის რო აქვთ რაღაც არ ძალ დედამთილების ჯგუფებიოა და სასოწარკვეთილი ქალების თუ რაღაცები და ვინ უნდა გარეცხოს ჭურჭელი რძალმა თუ დედამთილმა და ეს რის იწვენია უი პომიდორის და დიდი სერიოზულობის რო პასუხობს ხალხი სერიოზულობით პასუხობს ხოლმე რომ რატო უნდა გარეცხოს იმათ თუ ამანდა რა ვაიმე მადლობა ღმერთსო რომ აი რამდენს უთქვამს რომ აი მე ასეთი ოჯახი არ მყავს და მეც შემიძლია მადლობა ვუთქვა ღმერთს იმისათვის რომ მსგავსი რა არც დედასთან აქ არ მქონია ცხოვრებაში არც ჩემი დედამთილის ხსოფოჩხო ჩავდივარ კაცო ეხა იქ არ ცხოვრობ ხომ რა ხო ჩადიხარ ხო და ანუ მსგავსი რამ არ მქონია ხალხო და მე არ ვიცი ამ გონია რომ ხუმრობით წერენ ხოლმე მსგავს დებილობებს აი არ ვიცი სერიოზულად ეგ როგორ უნდა მიიღო მარიკო თუ არ იფარებდე და ეს ისინი გადასაფარაგებლები დაკეთე საყვარელო კარგი აი შენი გადასაფარებელი თუ აღარ იფარებდე ლამაზა დაკეცედე არასდროს არ მქონია ეგ რომ ვაიმე ხა ვინ უნდა დარეცხოს და ვუყურო აი არასოდეს და არ ჩემ დედამთილს მსგავსი რამ არ მქონია რომ იჯდეს და მელოდოს ახლა როდის ვთქვათ მოვიცლი რომ მე რაღაცა გავაკეთო აი მსგავსი რამ ჩვენს ოჯახში არასოდეს არ მომხდარა და არც იქ საბერძნეთში ზუსტად ვიცი რომ დედა როცა მიდის ხოლმე და ის მსგავსი რამ არ არსებობს მათ ურთიერთობაში ხა ძალიან კარგად ვიცი დედა რა არის და ის როგორ აზროვნებს და რას ფიქრობს მსგავს თემებზე და მე არ ვიცი ხა
რო ეჯიბრებიან ადამიანები ამ კუთხით ერთმანეთს, აი მგონია რომ რაღაცა ვაიმესთმა ეხლა რანაირად მოქვს. მგონია რაღაცა სიგიჟის ზღვარზე არიან თქო რა, აი და ყველაზე ცუდი აი ვერ ვიტან როცა აქეზებენ ხოლმე საკუთარ შვილებს ცოლების მიმართ. ვაიმე როგორ მეჯავრება, აი ხა მაგ ჯგუფში, მაგ იმაში ხო ძალიან ხშირად მსგავსი რაღაცები რო იწერება, ისე მიკვირს და მე ხოლმე რა ყველაფერი გიკვირს, ანუ მიკვირს, იმიტომ რომ ხა როცა შენ თვითონ არ გამოგიცდია და ჯვარი წერა მსგავსი რაღაცები გამომცადო, რომ რაღაც აქეზებდეს შენზე და მე იყოს რა ვიცი და გამიშვი გამატარე. ნუ რა ვიცი, ხა მე მიკვირს, ის კი არ მიკვირს, რომ ვაიმე მართლად ეგეთი რამე არ გამიგიათ, რომ როგორ არ გამიგია. მე მიკვირს, რომ კიდევ არის მსგავსი რაღაცები, კიდევ ხდება მსგავსი რაღაცები, რომ კიდევ გვიწევს იმაზე საუბარი, რომ არ უნდა გააქეზო შენი შვილი, არ უნდა აჩხუბო მერე უარესად ისედაც დაძაბულ ურთიერთობაში. ეგ მიკვირს, თორე ვის უკვირს ახლა გეხვეწები ეგენი ოჯახში ან ჩხუბი და ან რამე, ხო? არც არავის, მაგრამ მაინც არის რა ძალიან ცუდი მომენტი, როცა გრძნობ, რომ ანუ შენსკენ არ არის ის ადამიანი რა, რა თქმა უნდა ძალიან რთულია. ვაიმე ნახეთ აი ეს ბუწუწი ხომ აქვს და ტვინში სისხლი ჩამექცა უკვე ეს გამოვისურქეთ. კაი, გავაგრძელოთ ხა ჭურჭელს, რაც სხვა ჩვენ ცოტა ხა დამრჩა რაღაცები. მე როგორც ეს არა ქვია. ბატონო. რა საყვარელო? ნელა დაკეცე, საყვარელო, ნელა დე და დაიკეცება თვითონ. მიდი. დედი, მანდედან ჩამოდი რომ დაკეცო, რანაირად კეცავდე? აი, ეგრე დაკეცე დე, გადაკეცე, საყვარელო. ხო, დედიკო, აი ესე. არ შეიძლება და მე ზუსტად ვიცი, რომ არასოდეს არ ვიქნები, თუ ვიქნები დედამთილი. არასოდეს არ ვიქნები მსგავსი კატეგორიის, რომ აი შენი შვილი უნდა იყოს რაღაცა ისე, რომ სულ დაფოფინებდე და სულ შენი შვილი იყოს მართალი და რძლის პოზიცია ისე გქონდეს მიგდებული და არ იყო რძლის მხარეს და აი ანუ აი წარმოუდგენელია ჩემთვის მსგავსი რამე, იმიტომ რომ კარგი გოგო ხარ დედიკო, სხვაც დაკეცედე, უკეთესად შეგეძლო, მაგრამ არა უშევს ისწავლი. აი პირიქით სხვისი შვილია, მე ბოდიში ხახო ძალიან ახლოს ვარ, მაგრამ ვერსად ვერ დავდე. სხვისი შვილია და უფრო მეტად არის საჭირო რა ამ დროს, რა ვიცი. დაცვა. კი, დე ლამაზია, გვერდში დგომა. წაიღე დედიკო იქით საწოლზე დე. და დაალაგე, იქით რო ვალაგებთ ხოლმე დე. მიდი. ხო, დედიკო, წაიღე და დაალაგე. მეტად რას ამბობს სხვისი შვილია, მე მეტი სჭირდება რაღაცნაირად, მეტი გვერდში დგომა, მეტი რაღაც, რა ვიცი, აბა პირიქით. და არა ის რო გააქეზო, მე აჩხუბო 10 მინუტი. პირიქით. ყველანაირად შევეცდები, რომ გრძნობდეს იმას, რომ ის ვიღაცის შვილი კი არ არის, ვიღაცის შვილი რა თქმა უნდა არის, ხო? მაგრამ ვიღაცის შვილი კი არ არის, არა. ის არის ოჯახის წევრი, რომელიც უნდა მიიღო ღირსეულად ისე როგორც საჭიროა. თუ ასე იფიქრე, მოიწერე ვიღაცის შვილი, აი ესე აგდებული დამოკიდებულებით თუ მიიღე ოჯახში შემოსული ადამიანი, მე მგონია, რომ ამ დროს ძალიან გაუჭირდება ყველა ადამიანს რაღაცნაირად შესვლა ურთიერთობაში და ერთმანეთის ზატანა და გაძლება და შეყვარებაზე აღარ ვლაპარაკობ. დედიკო, თუ შეიძლება ყავის ჭიქა მომიტანე რა გასარიცხი. ნელა ადი და ჩამომიტანე დე, მიდი. ნელა არ დაგექცეს დე. პირიქით. ძალიან გაგიჭირდება მე ყველანაირი ურთიერთობა. რას ქვია ეხლა მე ჩემი შვილი, ვაიმე ჩემი შვილია ყველაფერში მართალი და დიდი მადლობა დედიკო, დიდი მადლობა. თებშიც მომიტანე დე. და ჩემი რძალი რაღაცა ისე იყოს, საცოდავად რომ კანკალებდე ეს, რომ არავინ დაინახოს, რომ არავინ გვერდში მდგომი არ ყავს. დიდი მადლობა და შანსი არ არის, ანუ ეგეთი და ფილარს უცად იქნები.
ყოველთვის ვიქნები იმ პოზიციაში, რომ თუ შევესწარი მაგალითად რაღაცა ისეც, რაც არ არის სასიამოვნო და უკეთესია ესე დროს არ შეესწრო და არ ჩაეჩხირო, რა თქმა უნდა, რომ დამშვიდებისაკენ მოუწოდო და პირიქით რა, ეხლა ჩემსაც გავამტყუნებ, შანსი არ არის. მერე თუ შევატყე რომ მტყუანია, მერე აუცილებლად ვეტყვი. რომ იცი რა, შენ ამაში ზედმეტი მოგივიდა და ასე შემდეგ და დაველაპარაკები, აი როგორც მეგობარი შეიძლება დაელაპარაკოს, მაგრამ ისე რომ რაღაცა რო კამათობენ თოლქმაით და ხო შენი ბრალია ესე დედამთილები რო გამოხტებიან ხოლმე, ნუ რას უკაცრავად. ჩემთვის ამოვთხრი თვალებს. ასე რომ იცი რა, ის შენი შვილია. მაგას ყველა ვარიანტში მაინც უყვარხარ, მაინც ეყვარები და მაინც გაიგებს იმ შეპოზიციას, როცა მაინც რძის მხარეს იქნები რა. რძის მხარეს კი არ იქნები, უბრალოდ იმ ქაოსში არ დატოვებ მარტო და არ შეატოვებ, ხო, რა თქმა უნდა, თორე ეხლა მე რა თქმა უნდა უთხრა თუ არ არის მართალი, პირიქით უნდა უთხრა, ვიცი რა, შენ რაღაცაში ამაში კაცო არ იყავი რა. სწორი რამაც გამოიწვია მე ეს, რა ვიცი. ასე რომ დედამთილებო, ნუ იქნებით ისე რომ რაღაცნაირად ჩვენი შვილები არიან მართლები და ორძლები, ცუდები თუ რაღაცა. არ არის პირიქით. დაიცავეთ სხვისი შვილები, აუცილებლად. ჩემთვის ასია, რა ვიცი, მე ასე წარმომიდგენია. ეხლა მე რო დედამთილი ვიყო და აბა რა გითხრათ. ეგრე წარმომიდგენია. მე ძალიან მიყვარს ეს ჭიქა, სხვათა შორის. მე ძალიან ცუდად ჩანს აქ რატო არ ვიცი, მოიცა აბა შუქს დავუწიო. შუქს დავუწიო და იქნებ გამოჩნდა. ოპა. გადასარევად ვსვა მამით წყალს. ასე. აი მე. ხურავდა თქვენ უნდა მამიწყდეთ. რა დედიკო? რა არის ეგ დე? ვაიმე, დიდი მადლობა, დედა. რაღაც აქსესუარები ვნახე, ოღონდ არ მახსოვს დავსკრინე თუ არა. თუ დავსკრინე, გაჩვენებთ და ძალიან მომეწონა სხვათა შორის. ანუ ხო და უნდა შევიცინო. ახლა არა, მე როგორ ვარ, იცი? შეიძლება მე აღარ მომეწონოს, გაიგეთ და აი ცოტა ხანი ველოდები ხოლმე თუ მოწონება გამყვა ცოტა მე ხო თუ არა და შეიძლება არ მომეწონოს მე რა და ესე ვარ ხოლმე ცოტა ხანი მოდი ჟავი შეიკავე და რაღაცას ესე რა ესე იგი მეთქი ახლა გავალაივში ხვალ გავალაივში დღეს გავარა ვერა ქათმის ფილემიდან ხვალ მოვიტანო გოგოებო და თუ არ დამეზარა გავაკეთებ და გადავიღებ დამეზარა რა ხვალ ცოტა ისეთი დღეა დატვირთული დღე მექნება და მეტი მაქვს რომ მოვახერხებ იმიტომ რომ ანუ მე ისე მაქვს აწყობილი ეს ჩემი კალორიული ამბები რომ ჩემი თავისთვის აი მეზარება არა ახლა აუცილებლად გავაკეთებ, იმიტომ რომ მეზარება და მოდი ახლა რაც მინდა ის მივირთვა, ეგრე არა ვარ. მაგრამ ნუ ახლა თუ ძალიან გადაღლილი არ ვიქნები, რომ აი რაღაცა მინიმალური რამე სხვა მივირთვა, თუ არა და აუცილებლად გავაკეთებ. რა გინდა დედიკო ეს როგორ იღება, არ ვიცი, სიყვარულო. უი, ასე დე? გოგო, ეს კი არა, აი ეს. გაგიღედე მერე? მე რა უნდა ხალხო. ვერ გავიგე რა დაგაკელი შვილო. რამე დაგაკელით? ეთი გამაგებინეთ. მამი, ისი ადრე მეძინება უკვე ხალხო? იმიტომ რომ ხა ისდას ადრე ვდგები, მაგრამ 12-ზე გვწევა. ეხა ზოგი მაგალითად მართალია 12-ზე უკვე დაძინების ისა აქვს, მაგრამ მე ხო არ ვიძინებ 12-ზე, რომ აი ხა ესე რომ 12 არ ყოფილა, ამიტომ 12 ჩემს ვერი მოვლენა. რომ საერთოდ დავწექი 12-ზე ეგ არის მოვლენა, თორე ისე ორამდე არ ვიძინებ.
არიან მოვლენა ჩემთვის. რო ანუ ორგანიზმი გწხოვს, რომ დამაწვინეო რა. და მე უკვე ცოტა ხანი ვიყურებ ხოლმე რაღაცა ფილმებს და მე უკვე აი ვატყობ, რომ აი გრატიშული ვარ უკვე. კიდე დიდი მადლობა. ხალისთვის. რაცერნა გავიმზადო, კარტოფილი გამზადებული, მაგ მოხარშული და რაღაცა მისაყოლებელს, რომ ხო სამსახურში გავიყოლო. ხალ მოვალ გოგოებო და თუ ძამკვდარი არ ვიქნები, 1-2 კერძს გავიკეთებ ჩემთვის და არა მხოლოდ ჩემთვის, ოჯახისთვის, რომ ეხა ავაწყე როგორ იცი, რომ აი ბარემ ძალიან რო არ შაბათ-კვირას სამზარეულოში რო არ ვიდგე 24/7-ზე გადავწყვიტე, რომ წინასწარ 1-2 დღის გავაკეთო ხოლმე აი ესე ცოტა ისე მარაგი გავიკეთო საკვების და მერე ცოტა ამოვისუნთქო რა, არო სულით აღარ ვიდგე ესე ვთქვათ რა. სხვადასხვა ძალიან გაამართლა წინა კვირას გადასარავად გამოვიყენე ეგ ამბავი, ასე რომ მომბაცეთ ხალ თუ გექნებათ გააკეთეთ რამდენიმე საათი და შეყარეთ მაცივარში. მოვედი მარიამს წინავს ამიტომ სტახნით ვისაუბროთ ხასიათზე აღარაფერი აღარ მიდა ძალიან ცუდ ხასიათზე ვარ სანამ წინავს დოდონას 2 ვიდეო გადავიღე არნაირ ხასიათზე არ ვარ სიმართლე გითხრათ, მაგრამ საქმე მაგიდიდან გადმოვარდა მარიამი სამზარეულოში ჭუჭას რეცხავდი ამაგიდაზე ანუ ძალიან ხშირად ადის ისედაც შედარებით დაბალი მაგიდა როა იქიდან გადმოვარდა თუმცა ხა მე რო გადმოვარდე კიდე სხვა არის მაგრამ ბავშვი ესე კიდე თავს ვერ შეიკავებდა ვერანაირად შუბლი აქვს რაღაც ნაწილი დაურჯებული დღეს დავაკვირდები ჯვარი წერია თუ ანგულისრევები დაეწყო ან რამე გადავიყვანთ კლინიკაში ჯერჯერობით ახლა არანაირი გულისრევა ან მსგავსი რამ არ აქვს და იმედი მაქვს რომ არც ექნება მთლიანად ვკანკალებდი რა მდგომარეობაში ვიყავი ვერ გეტყვით იმხელა ხმა იყო სამზარეულოში ჭურჭელს რეცხავდი ამ მაგიდაზე ისედაც ძალიან ხშირად ადის ამ კადრებში თქვენც გეკნებათ ნახე ძალიან ხშირად ადის და სულ ვეუბნები ხოლმე რომ დედა რაღაცა ეგ მაგიდა სრიალა და არ გადმოვარდე ფრთხილად იყავი არ გადმოვარდე არ ახვიდე დედიკო მაგ მაგიდასთან სულ ვცდილობ მაგრამ ავიდა მაინც ადის იმედი მაქვს რომ აღარავა ძალიან დიდი იმედი მაქვს ძალიან ბევრი იტირა მაქსიმალურად შევიკავე თავი რომ არ მებღავლა იმიტომ რომ ისე ცუდად გავხდი რომ აი არ ვიცი მამა ჩემი მესამე სართულიდან ჩამოვარდა საძინებელში გავიგეო რაღაცა დარტყმის ხმაო წარმოიდგინეთ მე სადაც ვარ ახლა არის მაღლა რომ მესამეზე ჩემების მისაღები როა დიდი და მამა საძინებელი ამ ოთახის აი ზედა მხარე რო ვთქვა ოღონდ უკან არის წარმოიდგინეთ რომ ამხელა ხმა იყო შტატივიც ეკავა ხელში და ის შტატივის ბრახუნის ხმაც იყო რა თქმა უნდა ხო და რა ვიცი ძალიან მინერვიულე სანამ ჯერ მივხვდი რა მოხდა მერე დავაკვირდი აბა როგორ იქნება ახლა ძინავს და რა ვიცი ყველა წუთში ერთხელ თავს ვადება აბა როგორ არის აბა ის სადარდებელი ადამიანებს არ გვაკლდება
მეც მეტყვით ბავშვია, გადმოვარდება ის ვიცი ხალხო. რა თქმა უნდა. მაგრამ დედის გული. ეს ძალიან ცელქია ხალხო, ძალიან. სად ადის ვერც კი აგიხსნით, აი, სად ადის. წარმოიდგინეთ, აქ იყო ამოსული და აქედან ცდილობდა ასულიყო თაროებზე, სარკესთან. აი, ხელა თაროებზე. წარმოგიდგენიათ. ერთ სულმა გაიგუძეს და ბევრი ვაკოცა. Хвала тебе.